17-დან 21 ივლისის ჩათვლით ბათუმში ქვიშის ფეხბურთის ევროლიგა და ბათუმის საერთაშორისო თასი 20-24 გაიმართა. ტურნირში 7 გუნდი მონაწილეობდა, მაჯგუფის 3 გუნდი საქართველო, ლატვია და უნგრეთი, ევროლიგის A დივიზიონის საგზურის მოსაპოვებლად, ხოლო ბეჯგუფის გუნდები იყვნენ უკრაინა, საუდის არაბეთი, არაბთა გაერთიანებული საამიროები და ლიბანი. საერთაშორისო სარეიტინგო ფარგლებში ასპარეზობდნენ. ჯგუფებში პირველ და მეორე ადგილზე გასულმა გუნდებმა პლეიოფში გააგრძელეს უკვე ასპარეზობა და ბათუმის საერთაშორისო თასის გამარჯვებულს გამოავლენენ. საქართველოს ქვიშის ფეხბურთის ნაკრები ევროლიგის A დივიზიონში გადავიდა და 17 ივლისს ლატვიასთან გამარჯვების შემდეგ ბათუმში მიმდინარე ქვიშის ფეხბურთის ევროლიგის B დივიზიონის გათამაშების მეორე ტურში ჩვენი გუნდი უნგრეთის ნაკრებთან დაძაბულ ბრძოლაში 4-5 დამარცხდა. ჯგუფური ეტაპი სამივე გუნდმა 3 ქულით დაასრულა, თუმცა ბურთების უკეთესი სხვაობით ჯგუფში პირველი ადგილი და A დივიზიონის საგზური საქართველოს ნაკრებმა მოიპოვა. ბათუმის საერთაშორისო თასზე 20 ივლისიდან პლეიოფის მატჩები გაიმართა და ნახევარფინალში საქართველოს ნაკრების მეტოქე არაბთა გაერთიანებული საამიროების გუნდი იყო, რომელთანაც დაძაბულ ბრძოლაში ჩვენი გუნდი 5-6 დამარცხდა. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული ტურნირისათვის ბათუმის ბულვარში ახალი სტადიონიც აშენდა და არენა 1300 მაყურებელზე არის გათვლილი და სრულად შეესაბამება ქვიშის ფეხბურთში არსებულ თანამედროვე სტანდარტებს. საქართველოს ნაკრები აგრძელებს ასპარეზობას, მოგეხსენებათ, რომ უმოკლეს დღეში აშენდა ეს არაჩვეულებრივი არენა, რომელიც სრულად დატვირთული იყო. თამაშების განმავლობაში უამრავი ადამიანი, უამრავი ტურისტი ესწრებოდა ამ თამაშს და მადლობა მინდა გადაუხადო ამისთვის აჭარის მთავრობას, აჭარის სპორტის კომიტეტს და აჭარის ბათუმის მერიას, აჭარის ფეხბურთის ფედერაციას და იმ პარტნიორებს, რომლებიც წლების განმავლობაში ჩვენ გვერდით არიან და გვერდში გვიდგან ყველა კეთილ და კარგ წამოწყებაში, რაც ხელს უწყობს აგრეთვე ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. ფეხბურთის ფედერაციისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მასობრივი სპორტის განვითარება, მათ შორის ერთ-ერთი სახეობა არის ქვიშის ფეხბურთი, რომელმაც ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია და ფიქრობ, რომ წარმატებული იქნება როგორც სპორტული თვალსაზრისით, ასევე მასობრივი კუთხით.